კაცუნები, ანუ მათულაჭიები. ამ პოლიფაგი მავნებლის ოჯახი ბუნებაში 10,000-მდე სახეობითაა წარმოდგენილი. საქართველოში მას ძირითადად ორი სახეობის კაცუნა აზიანებს. პირველი ქართული, ლათინურად აგრიოტეს, გურგისტანოს ფალდი და მეორე ნათესის, აგრიოტეს სპუტატორ ელი. ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია ქართული ტკაცუნა. ის დიდი მამებლობით გამოირჩევა სანერგეებსა და ახალ გაშენებულ ვენახებში, სადაც ხშირად მცენარეთა 80-85%-ს ამადგურებს. ეხლა მისი იდენტიფიცირება. ხოჭო სიგრძით 8-13 მმ-ამდეა. მუქი წაბლისფერი, ბეწვიანი, დაფარულია წერტილებით. ზედა ფრთებს აქვთ ხარები. ბიოლოგიური თვალსაზრისით ქართულისა და ნათესის კაცუნები ერთმანეთისაგან განსხვავებულია. ქართული ტკაცუნა მატლის ფაზაში ზამთრობს, ნათესის ტკაცუნა კი როგორც მატლის, ისე იმაგოს ფაზაში. ამისათვის ისინი ნიადაგში 25-დან 70 სმ სიღრმეზე ჩადიან. ეხლა მოდით გავიხსენოთ, თუ რატომ ქვია მავნებელს ტკაცუნა ხოჭო და მის ლარვას კი მათულა ჭია. პირველი, როდესაც მავნებელს შევეხებით, იგი ჯერ თავს იმკვდარუნებს, შემდგომ კი უცბად მოულოდნელი ნახტომი ხოჭო ხდება, ხტომის დროს გამოსცემს ტკაცუნის ხმას და ეცილება საშიშ ადგილს. ეკრანზე კარგად ჩანს მავნებლის ნახტომი და ასევე კარგად ისმის ტკაცუნის ხმას. მეორე, რაც შეეხება ტკაცუნა ხოჭოს ლარვას, იგი სხვა ჭიების მსგავსად შედგება 13 ფარისებრი სეგმენტისაგან, ამიტომ მას შეარქვეს ჭია. მესამე, გარეგნულად ჭია ძალზე დგავს სპილენძის მავთულს. ამდენად ცხადია, რომ მავნებელს ეს სახელი გარეგნული შესახედაობისა და უნარჩვევების გამო შეარქვეს. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ტკაცუნა ხოჭოს ცალკეულ სახეობებს აქვთ ნათების უნარი, რის გამოც მათ ციცინათელები შეარქვეს. ტკაცუნა ხოჭოს სხვა ხოჭოების მსგავსად ახასიათებს ზრდა განვითარების 4 სტადია. პირველი, ეს არის ხოჭოს სტადია. მეორე, კვერცხის სტადია. მესამე, ლარვის. მეოთხე, ჭუპრის. და ამის შემდგომ ისევ ხოჭოს სტადია დგება. სტადია, საიდანაც იწყება მავნებლის სიცოცხლის ახალი ციკლი. მეურნებს სწორედ ამ სტადიების დადგომის ვადები უნდა დაადგინოს თავის ნაკვეთში და
მათი გათვალისწინებით უნდა ჩაატაროს მავნებლებისაგან ვაზის დაცვის ღონისძიებები. Როგორც უკვე აღნიშნეთ, მავნებელი უმეტესად მავთულო ჭიის ფაზაში იზამთრებს. აღსანიშნავია, რომ ხოჯოები მიწაში იზამთრებენ 10-12 სანტიმეტრ სიღრმეზე. მისი მატლები მავთულა ჭიები კი საშუალოდ 50-60 სანტიმეტრამდე ჩადიან მიწის სიღრმეში. ქართული ტკაცონას მატლები მეზამთრეობიდან გამოდიან მარტ-აპრილში. დასაწყისში ისინი ბალახოვან მცენარეთან არჩენებით დაბალახებით იკვებებიან, ხოლო ვაზის გადარბის შემდგომ ჯერ ნიადაგში მყოფ კვირტებს აზიანებენ, ხოლო შემდგომ ნორჩ ყლორტებსაც. კვერცხდებას ხოჭოები უმეტესად შესაბამისად რეგიონის კლიმატური პირობებისა მაისიდან იწყებენ ივლისის თვის ჩათვლით. ხოჭოები კვერცხდებენ მიწის ნაპრალებზე, ხორელებში, კოლბოხების ქვეშ, უმეტესად მზისაგან და ქარისაგან დაცულ ადგილებზე, 12-15 სანტიმეტრ სიღრმეზე. მავნებელი კვერცხდებს ჯგუფებად, ერთ დადებაზე ჯგუფში 3-4 ცალი კვერცხია. წლის განმავლობაში კი კვერცხების რაოდენობა 100-დან 150 ცალამდე მერყეობს. კვერცხის დადებიდან 15-20 დღის განმავლობაში ჩნდება 2-5 მმ სიგრძის ლარვა. პირველ წელს ლარვა თითქმის არ იზრდება. მისი სიგრძე უმეტეს შემთხვევაში წლის ბოლოს 5-7 მმ არ აღემატება. შემდგომ წლებში კი ნელ-ნელა იზრდება და მეოთხე წელს საშუალოდ 20-25 მმ აღწევს. ტკაცუნა ხოჭოს სიცოცხლის ციკლი და განვითარების თავისებურებები საკმაოდ კარგად ჩანს ეკრანზე. ამგვარად მავნებლის სიცოცხლის ციკლი 4 წლის განმავლობაში გაგრძელდება და ამასობაში ლარვები კანს 8-ჯერ იცვლიან. როგორ ვეფიცელოთ ტკაცუნა ხოჭოსა და მის მავთულა ჭიებს? პირველი, რა თქმა უნდა, საკარანტინო და სანიტარული ჰიგიენური პირობების განუხრელი დაცვა. ფერომონიანის სქესმჭერებისა და ხაფანგების გამოყენება. აღსანიშნავია, რომ ხაფანგებში ხშირად გამოიყენებიან კონტაქტური ინსექტიციდები, დამუშავებული კარტოფილის სტაბილო კომბინირებული საკვები, ქატო და ასე შემდგომ სხვადასხვა სახის მისატყუარი მასალა. მეორე, ვაზების სისტემატიური მონიტორინგი, მათი ფიტოსანიტარული დათვალიერება და ბრძოლის ღონისძიებების დასახვა სწორედ აი ამ მონიტორინგის საფუძველზე. მესამე არის ქიმიური პროცესების ღონისძიებები. ტკაცონას მატლების მავთულა ჭიების წინააღმდეგ საბრძოლველად ვენახებში უნდა გამოვიყენოთ ნიადაგში შესატანი გრანულირებული კონტაქტური პრეპარატები. ამხრივ საკმაოდ კარგ შედეგს იძლევა გრანულირებული აქტარას გამოყენება ჰექტარზე 400 გრამის რაოდენობით. ან საკმაოდ ხშირად იყენებენ პრეპარატ ნუპრიც. მეოთხე, ნიადაგის სისტემატიური გაფხვიერება, განსაკუთრებით ადრე გაზაფხულზე, და სარეველების მოცილება თოხით ან სხვა ტექნიკური საშუალებების გამოყენებით. ეს ღონისძიება მექანიკურად ნიადაგის ზედაპირზე ყრის მავნებლის კვერცხებს, თვით მავნებლებს, ხოჭოებს, ასევე მავთულა ჭიებს, რის გამოც ისინი სიცივის, ფრინველების და ასე შემდგომ სხვა მიზეზების ზემოქმედებით იღუპებიან. ბიომეურნეობებში ფართოდ გამოიყენება ბიოლოგიური პრეპარატები, რომლებიც იწვევენ მავნებლების დაავადებას და შემდგომ განადგურებას.